მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. ჩვენ დღეს გვაქვს უკვე მესამე დონის მეექვსე დავალებისთვის ახსნა და მესამე დონე ზოგად დაყოფილი გვაქვს ორ ნაწილად. ეს არის გრამატიკული ნაწილი ცალკე და სამეტყველო ნაწილი ცალკე. თუმცა ჩვენ როდესაც გრამატიკულ ნაწილს გავდივარ და შემდეგ უკვე ყოველი ხუთი დავალების შესრულების შემდგომ ერთმანეთს ვხვდებით, ჩვენ ზეპირ ნაწილს გავდივართ გრამატიკასთან ერთად, ანუ სწორად ვსაუბრობთ უკვე შესწავლილი გრამატიკის მიხედვით. დღეს კი ჩვენ გვექნება ასე. ესე იგი, გრამატიკულ ნაწილზეც ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრს ვსაუბრობთ ზოგადად, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე გადავდივართ სამეტყველო ნაწილზეც უფრო აქტიურად. ესე იგი, დავალება მესამე დონეში, უკვე დავალებები უფრო სწორად იქნება დაყოფილი შემდეგნაირად. პირველი ხუთი დავალება, ეს იქნება წმინდა გრამატიკული ნაწილი, ხოლო შემდგომი 5, 6, 7, 8, 9 და 10 იქნება წმინდა სამეტყველო ნაწილი. ესე იგი, ჩვენ პირველი 5 დავალების შესრულების შემდგომ, როცა შევხვდებით, გავივლით გრამატიკული გავლილი მასალის სამეტყველო ნაწილს, ხოლო შემდგომი 5 დავალებისთვის გავლით უკვე სამეტყველო ნაწილს. და ამას თანდათანობით გეტყვით, როგორ მოხდება, აი ვთქვათ, მეათე დავალებას რომ შეასრულებთ, მე როგორ უნდა, როგორ იქნება ჩვენი შეხვედრა, ანუ კითხვა-პასუხის რეჟიმი. თუ ჩვენ აქამდე გავდიოდით მაგალითად გრამატიკულ ნაწილში შუალედური შეხვედრის დროს, ძირითადად თარგმანს, ანუ მე ქართულად კარნახობდით და თქვენ ახდენდით ქართული წინადადებების სიტყვების თუ ასე შემდეგ თარგმნას ინგლისურ ენაზე, ახლა მოხდება ასე. მე დაგისვამთ შეკითხვებს და თქვენ ამ შეკითხვებზე უკვე ინგლისურადვე მიპასუხებთ. მაგრამ ეს შეკითხვები აუცილებლად იქნება სწორედ აი ამ განვლილი დავალებებიდან და შესაბამისად მე ჩემი რჩევა იქნება და ალბათ აუცილებლობაც, რომ თქვენ ცალკე რვეულში ჩაიწეროთ ეს შეკითხვები და პასუხები, რომლებიც სლაიდზე გამოვა, შემდგომ ეს ყველაფერი თქვენ შეისწავლოთ, რომ ჩვენი შეხვედრის დროს უკვე იცოდეთ თუ რა კითხვებზე მოგიწევთ პასუხის გაცემა. ანუ მეექვსე და მეათეს ჩათვლით, რაც კი კითხვები შეგხვდება აქ, ყველაფერზე მოგიწევთ პასუხის გაცემა. ამასთან აუცილებლობას წარმოადგენს ჩაწერა იმიტომ, რომ თქვენ აი ამას რომ მოისმენთ, ქვემოთ უკვე დავალების შესრულებაში ჩაკითხულებად სწორედ თქვენს ფურცელზე თუ რვეულში ჩაწერილი აი ამ ტექსტის ფოტო სურათის ატვირთვა, როგორც ეს ქვემოთ არის უკვე მოცემული აი ამ დავალების ქვეშ. ესე იგი, და სწორედ რამდენად გექნებათ სწორად ეს ყველაფერი ჩაწერილი, იმის მიხედვით მოგენიჭებათ აქ ქულა. შესაბამისად, ამ დავალების შესრულების ქულა არის 5. საკმაოდ მაღალი ქულა არის და რატომ? იმიტომ რომ თქვენ ყველა კითხვას დაწერთ, პასუხს გასცემთ, როგორც ეს სლაიდებში იქნება მოცემული და შემდგომ ქართულ თარგმანსაც დაურთავთ, რომელიც სლაიდებში არ გვაქვს მოცემული. დავიკეთ, ხომ? და ახლა მე უკვე ვიწყებ. ისევ ხედავთ, რომ რაღაცა გრამატიკული ნაწილია, მაგრამ გრამატიკულის გარეშე არ არსებობს მეტყველება. მე არ ვახიარებ ამას ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ არსებობს წესის გარეშე სწორად რომ ვიმეტყველოთ. შესაბამისად, დღეს ჩვენ აი მეტყველების ნაწილს გავაღრმავებთ გრამატიკული ნაწილით. Present progressive არის ახლანდელი განგრძობითი დრო, ხოლო present simple არის ახლანდელი მარტივი დრო. ესე იგი, ახლანდელი განგრძობითი დრო, ეს არის დრო, როდესაც ჩვენ რაღაცა ქმედებას ვასრულებთ ახლა ამ წუთას, ანუ ახლა მიმდინარეობს რაღაც ქმედება. ხოლო present simple, ახლანდელი მარტივი დრო, ეს არის ისეთი დრო, რომელსაც ზოგადად მუდმივად ვაკეთებთ, ანუ ჩვევაში გვაქვს, ან ჩვენი ცხოვრების წესია, მაგალითად ის, რომ სკოლაში დავდივართ ყოველ დღე, მაგალითად ის, რომ დღეში სამჯერ მივირთმევთ საკვებს და ასე შემდეგ.
anu me ძალიან მარტივ რამეს ვამბობ ახლა ის რომ მაგალითად ყოველღამე ვიძინებთ და ასე anu ეს არის ესეთი ქმედება რომელიც მუდმივად მიმდინარეობს ხოლო პროგრესივი ის იგი პროგრესიული აი ამ წუთას აი ახლა მიმდინარეობს და აი words პირველ რიგში გავეცნოთ სიტყვებს რომელიც იქნება აქტუალური ამ დავალების ფარგლებში Da, ეს არის შემდეგ present, აწმყო ახლანდელი, progressive, განვითარებადი, anu მიმდინარე, რომ ვითარდება, რომ მიმდინარეობს, present progressive, აწმყო განვითარებადი, anu განგრძობიტი, continuous, შეიძლება გაგონილი გვაქვს ჩვენ სკოლებში, continuous, განგრძობიტი დრო არის, simple, მარტივი, present simple, ახლანდელი, მარტივი, that, რომელიც ეს არის მაკავშირებელი სიტყვა, generally, საერთოდ, ზოგადად, to speak, ლაპარაკი, საუბარი, a lesson, გაკვეთილი whole სახლი positive მტკიცებითი დადებითი interrogative კითხვითი negative უარყოფითი და ეს არის do's მესამე ფორმა მესამე პირებისთვის მაგალითად I do მე ვაკეთებ you do შენ აკეთებ he does she does it does გვახსოვს ხომ ასევე does-ი გამოიყენება კითხვითი ფორმის საწარმოებლად როგორც დამხმარეზნა და უარყოფითი წინადადებების საწარმოებლად როგორც დამხმარეზნა ჩვეულებრივი ახლანდელი მარტივი დროისთვის to remain დარჩენა ანუ ადგილზე როჩებ მაგალითად I remain on this chair means chebiams kamze japanese aris iaponeli anu pirovneba da aseve iaponuri ena chinese chineli da aseve chinuri ena ai sitqobi zalyan kargat shevistavlot amastan ertad da davitsqot ekhla the present progressive we use for an action we are doing now anu present progressives chven viqenebt mokmetebistvis romelsats vaketebt akhla ჩვენ ვაკეთებთ ახლა ამ წუთას. While the present simple we use for an action we do generally. მაშინ როდესაც ახლანდელ მარტივ დროს ჩვენ ვიყენებთ ისეთი ქმედებისთვის, რომელსაც ვასრულებთ ზოგადად, generally. ნახეთ, the present progressive we use for an action we are doing now, while the present simple we use for an action we do generally. აი ამას უკვე გადაწერთ თქვენ სრულებში და დავთავთ თარგმანს. You in this room are speaking English now. And kvem am otakhshi akhla saobrobt inglisurat, but generally you speak Georgian, makram zogadat saobrobt kartulat. Nakhet tu am tsutas asrulert mokvedebas aris are speaking now. Aso po kargat rom davinakhot, khom are speaking da now, imitomats aris ingiani forma, makram generally zogadat როცა ყოველთვის ვაკეთებთ არის just speak, ანუ მხოლოდ speak, just-ი ამ შემთხვევაში მხოლოდ speak. Okay. შემდეგ I speak, I am speaking now. აი ხო უკვე ჩაშლად პირველი პირისთვის I am speaking now, ეხლა ვლაპარაკობ ამ წუთას I speak generally, ზოგადად ვლაპარაკობ. ეხლა კითხვით ფორმაში ვნახოთ როგორ იქნება. Am I speaking now? ახლა ვლაპარაკობ. და კითხვით ფორმაში ზოგადისთვის do I speak უკვე დამხმარეზნა დუ შემოვიდა ხო? აქ თუ ინდიანი ფორმა არის, ამას უკვე აქვს თავისი დამხმარეზნა ემი, ანუ ყოფნაზნის სახით და ის უბრალოდ ადგილ შეიცვლის წინ გადავა და ვიტყვით am I speaking now? Okay, და უარყოფით შე no I am not speaking ამ წუთისთვის and no I don't speak. არა, ზოგადად არ ვლაპარაკობ. მაგალითად, I am not speaking Russian now. მე ახლა ამ წუთას არ ვლაპარაკობ რუსულად. და ვლაპარაკობ ინგლისურად და ქართულად, ხომ ასეა? მაგრამ ზოგადად no I don't speak მაგალითად Japanese. არ ვლაპარაკობ იაპონურ, იმიტომ რომ არ ვიცი, ხო? არასდროს არ ვლაპარაკობ. No I don't speak Japanese. Well, very good. ეხლა ეს ყველაფერი თქვენ უნდა მოინიშნოთ თქვენს რეულებში, რომელსაც მე უკვე ფოტოს გადავუღებ და ატვირთავთ იქ სადაც საჭიროა, ვაგრძელებთ. აი ეს იქნება უკვე კითხვა, რომელსაც მე თქვენ დაგისვამთ, როდესაც ჩვენი პირდაპირი შეხვედრის, ონლაინ შეხვედრის დრო მოვა. და იქნება ასეთი კითხვა. What's the difference between the present progressive and the present simple? რა განსხვავებაა ახლანდელ განგრძობით დროსა და ახლანდელ მარტივ დროს შორის? და თქვენი პასუხი უნდა იყოს ასეთი აქ მოცემული. The difference between the present progressive and the present simple is that we use the present progressive for an action we are doing now, whilst the present simple we use for an action we do generally. აი ამის თარგმანი უკვე თქვენ დაწერეთ თქვენით ქართულად. ვაგრძელებ.
The meaning of the word do is keteba. Zogadat mishnoloba sitqva dusi aris keteba. But here it is you, it is an auxiliary verb, magram ak is aris damkhmaresna and means nothing, dar araper sarnishnos. Ese igi, rodesas du damkhmaresna ari an dazit ari tsarmodgeni mesamberistvis, is ari targmneba, rotsa damkhmaresna ari. But we use it for the interrogative and negative, but not for the positive. Da chven viqenebt da magram chven mas viqenebt კითხვითისთვის და უარყოფითისთვის, მაგრამ არა მტკიცებითი, დადებითი, პოზიტიური ამ შემთხვევაში არა ესეთი მნიშვნელობით ჩვენ ასე ვქადაგ ვიყანებთ, დადებითი წინადადებებისთვის. Ჩვენ არ ვიყენებთ ეს კი დადებისთვის, ვიყენებთ კითხვითისა და უარყოფითისთვის. Positive, interrogative and negative. მტკიცებითი, კითხვითი და უარყოფითი. ნახეთ, მტკიცებითი წინადადებაში როგორ იქნება ჩვეულებრივ present simple-ში. I speak, you speak, he, she, it speaks. Anu, esi emateba, kho? Mesamru peristvis. We speak, chven saubrobt, you speak, chven saubrobt, they speak, isini saubroben. Do I speak, saubrob me. Do you speak, saubrob shen. Does he speak, does she speak, does it speak? Mesamru peristvis. Nakhet, akro ai esi iqo, esi ai aket gadmovida. Anu, duz da emata, da amito gaxda dazi. Შესაბამისად ზმნას უკვე ესი აღარ ექნება. ეს არის ზოგადი დრო, როდესაც ზოგადად ლაპარაკობ და არა ამ წუთზე. Do we speak? Do you speak? Do they speak? Და ნეგატივში. I don't speak. You don't speak. He doesn't speak. She doesn't speak. It doesn't speak. We don't speak. You don't speak. They don't speak. დავაკვირდეთ კარგად, ესეც უნდა განვითავსოთ ჩვენ სწრაფულებში, რომ ჩაგვეთვალოს დავალების შესრულებაში. What's the meaning of the word do? ნახეთ, კითხვა იქნება ასეთი, ჩვენ როცა შევხვდებით, რა არის დუს მნიშვნელობა? Და თქვენი პასუხი უნდა იყოს ასეთი. The meaning of the word do is კეთება, but here it means nothing. მაგრამ აქ არაფერს არ ნიშნავს. But we use it for the interrogative and negative. მაგრამ ჩვენ მას ვიყენებთ კითხვითისთვის და უარყოფითისთვის. Okay, ამასაც აუცილებლად ჩაიწერთ. Ვაგრძელებთ. Ახლა ნახეთ აი კითხვებს სხვა. Are you speaking Georgian? Საუბრობ ქართულად? ესე იგი ამ წუთას, ამ წამს საუბრობ საფ ქართულად? Თუ პასუხი მექნება დადებითი, ვიტყვი yes, I am speaking Georgian, მაგრამ თუ არ ყოფითი no, I am not speaking Georgian, but I am speaking English. არამედ საუბრობ ინგლისურად. ახლა მე ამას აღარ თარგმნი, მე მინდა რომ თარგმანები გქვენ თვითონ დაურთოთ. Do you speak Georgian? Yes, I speak Georgian. Dorovitsi da laparako paints. Ver vitme khome ro artkva. Are you reading that book? Kitkhulob imtsiks, esigi am tsutas akhla kitkhulob. Akhla radgan chven gvaq shekhvetra da. Saobot ertmanchi bunebrivia tsiks ar kitkhulob da. Amiton vitqvit. No, I'm not reading this book. Magram tu kitkhavt ase rom do you read that book? An do you read that book? An zogadat kitkhulobt im tsiks mashin metqvit rom ki yes I read this book. Dia kitkhulob am tsiks, imiton sva dros kitkhulob, ubraut akhla ver kitkhulob, imiton rom chven saobrot. Shemdegi, are you writing? Tsert, anu am tsams tsert. No, I'm not writing. Ara artzert, imiton rom chven gvaqs komunikatsia saubrot da shesapamisad artzert, magra zogada do you write? Zogada tsert. Atkma unda yes I write. Ya tsert, imiton rom vitsi tsera, mjirdeba da tser kholme. Am I going to the door? Ekhla me chemze gekitkhebit ro am I going to the am tsutas mirdivar karebisken tken metqvit ro no you aren't going to the door. Ara ar midikhar karebisken but you are remaining on the chair. Ara medrchebis shen skamze imitom rom mesaubrebit da mkhedat rom arsad ar mirdivar aramet chebichebs skamze da sibar ak. Magram zogadat tu mkitkhavt rom do you do tu mkitkhavt me ro do I go to the door after the lesson mirdivar kholme karebisken gakvetilis shemdeg ra tkma unda mirdivar shesabamsa tken mipasukhobt yes you go to the door after the lesson es ukve aris zogadi dro an zogad drozia saubari are you going home ai meto ekhla kitkhavt tken am tsuta saubris momentshom tken ekhla sakhshi miqihat magram chven gakvetili gvaqs kho
when met with Ron, no, I'm not going home. Arami, armi udivar sakhshi, but I'm remaining in the room. Arami de vrchebi otakhshi. Imitom ro chven jer kidev gakotil ar dagvisrulebia, magram tu ase kitkhavt ro, do you go home after the lesson? Midikhart tu ara sakhshi gakotilis shemdeg, tken ra tkma unda mipasukhobt ro, yes, I go home after the lesson. Imitom ro zogadat gakmetili rom tavrdeb qoveltvis ase ikcevit rom midihart saxlshi ak rats gvaqs amas qvelapers vikitkhavt ukve kholod kitkhvebis saxit davsvam rodesas chven gvekneba shekhvedra amiton imetsadinet es tsinadatpebi dazeret ratkma unda fotos gamigzamt ro dazeret targmanebi daotat kartuli autsileblat da shemdgom ukve tkvens individualt imetsadinet ro chven shekhvedris dros kargat gamtset pasukhebi am shekitkhvebze vagzelebt. The third person of do is does. Mesame piri. Dustvis ari does. Magat, I do, you do, he, she, it does. Ukve. Nachet. We put s on the third person. Chuen s vamat epto mesame piri. Mesame piri. He, she, it. Anu kartulshi mkholodi isguaks. Mara inglesurshi. Aris dedro piti, mamro piti, sasholoho. For example, nachet. Ukve magaliti guaks. La parakistual sasrit. I speak, you speak. Da. He and she and it speaks. Ukve mesam pirs ak ese. Nakhet davitsqet is kitkva pasukhis rejimi. Is he speaking? Ai vtkvat ekhlo jgubshi var da vigatsisken migititeb da geobnebit ro is he speaking? Tkven mipasukhobt ro no he is not speaking. Imiton ro tkven saubrot ekhla isits khom ari saubres. Shesabamisat metqvit ro ara is ar laparakobs esigi amtsutas laparakobs. Magram metu kitkhav tkven ro does he speak? Zogadat laparakobs esigi itsis sheuzilia laparaki amas nishnos kho. Yes, he speaks. Tkven mipasukhobt ro tiakh is laparakobs. Igive is she reading? Ახლა მეორეზე მიგიტიტებთ უკვე მდედრობითზე, რომ საუბრობს ის, თქვენ მეტყვით, ესა კითხულობს უბრალოდ, თქვენ მეტყვით რომ no, she isn't reading. Არა, არ კითხულობს. Magram me mere dagisvit uqe zogadze shekitqva da ketqvit ase does she read zogadat kitqulobs yes she reads dia kitqulobs akhla terasdan dakavshirebit kidem vigititet sva megobarze tubshi da geobnebit is he writing tsers no he is not writing ara artsers ესე იგი ამ წუთას არწეს, მაგრამ თუ დავსვა კითხვას ასე რომ does he write ზოგადად წერს თუ არა? Yes he writes. მიპასუხებ თქვენ. ის წინადადებებიც გთხოვთ რომ განათავსოთ თქვენ ზრუნულებში და აღვთოთ ქართული თარგმანები და წესის მიხედვით როგორც უკვე ახალი წესი გვაქვს, შემდგომ უკვე ატვირთოთ ფოტოების სახით. The negative of do is do not. Anu do su ar opa aris do not. Vitsit kho? The contraction. Contraction aris shemokleba. The contraction of do not is don't. Shemokleba do not is aris don't. Aya se nikitkheba es. Davitsqet isev kitkva pasukhebi. What's the negative of do? Ra aris do su ar opa? The negative of do is do not. And what's the contraction of do not? Ra aris do not is shemokleba. The contraction of do not is don't. Do you remain here after the lesson? Rchebit ak gakvatili shemdeg? Tkven pasukhobt. No, I don't remain here after the lesson, but I go home. Ara rchebi ak gakvatili shemdeg? Amet mivdivar sakhlshi. Do you speak Japanese? Zaubrot japonurat. Nu tu ar vitsit zogadat vitqvit, tu vitsit zalyan kargi vitqvit. Yes, da tu ara? No, I don't speak Japanese, but I speak Georgian. Me ar zaubrob japonurat, magram zaubrob an laparakob kartulat. Do you read books in Chinese? Kitkhulot tsignebs chinurat. No, I don't read books in Chinese, but I read books in Georgian. Aramet kitkhulobt tsiknebs kartulat vagrzelit. The negative of does is does not. The contraction of does not is doesn't. Ukve vitsit kho araras nishnas. Tu does is uarqop ariso does not you, kholo shemokleba u does not is ariso doesn't. Da kitkhva pasukhse gadavdivart. What's the negative of does? The negative of does, tu tseria shetsdoma, does is does not. What's the contraction of does not? The contraction of does not is doesn't. Does he remain here after the lesson? Cheba isa gakotili shemdeg. No, he doesn't remain here after the lesson, but he goes home. Aramed midis sakhshi. Does he speak Japanese? Saubrobs japonurad. No, he doesn't speak Japanese, but he speaks Georgian. Does she write in German? Tsers germanulad?
No, she doesn't write in German. She writes in Georgian. Okay. Da, sul ეს იყო ამ კაპიტლის ფარგლებში. ვთქვით, რომ შეასრულოთ ყველაფერი ზედმიწევნით, რომ ხუთი სარეიტინგო ქულა დაიმსახუროთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა კითხვა გადავწეროთ თავისი პასუხებით ჩვენს რეულებში და დავურთოთ ქართული თარგმანების. შემდგომ კი გადავუღოთ ფოტო და ეს ფოტო მასალა ავტვირთოთ იქ, სადაც ქვემოთ, სადაც ეს არის მოცემული. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ველოდები შესრულებულ დავალებებს. ნახვ